მოგესალმებით ხალხო, მინდა გითხრათო ბატონი ბიზინა ივარიშვილი გახო ჩვენი სტუმარი და მადლობელი ვარ ბიზინა ბატონო დღეს რომ ხარ ჩვენთან ძალიან ბევრი კითხვები დაგროვდა ძალიან ბევრი და ბევრი გასასწრელი გადავიტანეთ მთელ საქართველოს აი ამ 20 თქვენ ბრძანდებოდი ჩვენთან ზუსტად ერთი თვის წინ 25-ში ბრძანდებოდი და მე ერთი მადლობელი ვარ რომ ესე თქვა ზუსტი წინასწარმეტყველება გქონდათ, როდესაც ჩვენთან ბრძანეთ, რომ ივნისში გადაწყდება სიტუაცია. მართა გადაწყდა სიტუაცია. მართა რაღაც არნახული ესე თქვა მეტამორფოზა განიცადა ყველამ და მე ეხლა ის ეხლა ხალხს აგერ ალიკო მიყვებოდა ესე თქვა სახელმწიფო საწარმოებში. რაღაც ანკეტებს ურიგებენ ხალხს და თქვენი ოჯახის წევრებთან ერთადო ხუთი კაციო ვინ მოგცემს ხმასო იმათი სახელები გვარები მოგვეცითო. იმდენად უჭირთ, იმდენად არ ვიცი მე ეს ფაქტი არის და ამიტომ უფლება მაქვს რომ ვუთხრა ყველას რომ აიზულებენ თანაშურზე ხუთი ერთგული კაცის გვარები გითხარით. მართა დიდი ზრა და დიდი სრულებები მოხდა ივნისის თვეში. ნუ ყველაზე ფანტასტიკური ალბათ მაინც ეს თბილისის გრანდიოზული სრულობა და ნუ გურული მარაც გააკეთეს ეს მართლა კარგი იყო. ხალხრება იყო და აი არ ვიცი ხო თქვენ ხოლმე თქვი ზეგ მიდიხართ ცხეთაში. აი განწყობა აშკარად არის აი რაღაც საოცრად ისეთი. აი რითი მიდიხართ რა ესე თქვა გზავნილი გექნებათ პრინციპში ეს უნდა მეკითხა მაგრამ ისეთი უცნაური რაღაცები მიიყო ამ თავრობამ გადაწყვეტილებები განზრახულობები. ამაზე მიდოდა მეკითხა დღეს ამა სააპელაციო სასამართლო კვლავ უარი გითხრათ მოქალაქეობაზე. იქ ყველა პარტიას დაუყადაღეს. ყველა დააწესებულებას რასაც კი როდისმე რაღაცა ისეთი კარგი გაუკეთებია ყველას ყადაღადეს. მართა ისტორიაში შედიხარ იმხელა ჯარიმა დაგაწესეს, ნუ მე არ ვიცი. ერთი ვიცი ცეზარს ქონდა ამხელა აი ესე თქვა დაკისრებული ვალდებულებები. რა ხდება და აი თქვენი აზრით თქვენი შეფასება ამ ერთვიანი აბზოლისა. ისმეთ. დიდი მადლობა მოწვევის. პირიქით, პირიქით ბიზნესი. მაშინ თანმიმდევრობით ვიყოთ. ოდესღაც პირველი განცხადებაში მე გავაკეთე პატარა ანალიზი და ვამბობდი რომ კონსტიტუციას არიცავენ, კანონებს არიცავენ და იქ ვთქვი რომ 90% ალბათობით ესე შემდგომდა. იმის შემდგომ მე დროდადრო ვახსენებდი ჩვენს ტელემაყურებლებს, თქვენს ტელემაყურებლებს მათ შორის და საქართველოს მოსახლეობას რომ მე კარგად ვხედავ თუ როგორ განვითარდება პროცესები. კარგად ვიცი, კარგი დაგეგმილი მაქვს და კარგად ხედავ ამას ყველაფერს. და მართლაც ესე იყო და მართლაც ესეა. ეხლაც ვიცი მომავალშიც როგორ განვითარდება. რამდენადაც თავში ძალიან კარგი და ძალიან იოლი გასაკეთებელი იყო ანალიზი. ოღონდაც თვითონ ვერ ახერხებენ, ამას თუ არ ახერხებენ, მე არ ვიცი რატომ ესე ხდება. რამდენადაც მათ არ აქვს რეალურად სწორი თამაში, სწორი სულები არ აქვს, აკეთებენ იმას, რაც შეუძლიათ და აკეთებენ ცუცა და უარეშორის არჩევანს და უფრო და უფრო ინძიმებენ. საკუთარ მდგომარეობას მართა ინძებს. ზუსტად ესეა. აი ახლა რაც ჯარიმებთან დაკავშირებით ან მოქალაქეობაზე შემახსენეთ რამდენიმე კითხვა და მის ვითერდროულად. მოქალაქეობა რა თქმა უნდა უარი თქვენს ეს გასაგებია რომ უარი უნდა ეთქვათ. მაქსიმალურად გაჭიმეს და ის მაქსიმალური დროსაც გადააჭარბეს. ამათ ერთადერთი დანიშნულება აქვს რომ რაც შეიძლება გააჭარბონ პროცესები. დარჩი ახლა უზენაესი, უზენაესიც გაჭიმავენ რაც შეიძლება მაქსიმალურად რომ როგორმე სტრასბურგში არ გავიდეთ. რამდენადაც კარგად იციან რომ ხუცუჩი მოსაგების საქმეა, აბსოლუტურად უკანონო ჩამოართვეს მოქალაქეობა. მარტო დროის მიხედვით რომ შეხედოთ სასამართლო როგორ მოქმედებს. ეს ვაჩვენე საფათაშორის ორი დღის წინათ, სამი დღის წინათ ქონდა შეხვედრა NDI-ის პრეზიდენტთან ბატონ ბოლაკთან. და როდესაც სასამართლოს ვარჩევდით რომ შინაარსით არ მოგაწყინოთ, მეთქი თავი ორი ცხრილი მივეცი მხოლოდ. ერთია რომ საქმეები რომელიც ჩვენთვის არის საინტერესო რომ უკანონო ჩამოართვეს მოქალაქეობა, შემდგომ დავწერე განცხადება და არ მომანიჭეს. კიდევ 1000 გვარი ჯარიმები და რაღაც რაც ჩვენ რაც ჩვენთვის არის საინტერესო რომ საფად განვითარდეს. სულ ყველა 7 თვე, 6 თვე, 5 თვე ყველა საქმეა გაჭედილი. 7 საქმეა ჩვენი, ყველა გაჭედილი სასამართლოში, მაგრამ ამავდროულად სასამართლოს ფორმალური ქმედება რომ ნახოთ. რაც საინტერესოა მათთვის, რაც მათ ეჩქარება. 2 დღე, 3 დღე, 4 დღე. ჩვენი ყველაფერი გაჭედილი. ნუ რაკნან ახლა პრინციპში ამათ გამოსავალი არ აქვს. იმის გვარ არ ყოფნის რომ გაჭერდნენ და კანონს დაემორჩილნენ. არ ხდება, ნუ ეს კაცი ვერ ჩერდება, ეს ერთი კაცის პრობლემაა და მას მის იდეოლოგია გაწამებული ყავს თელი სამსახური, საჯარო სამსახური საშინელ დღეშია. ზოგიერთ აგრესია აქვს, ბევრს შურს შეიძლება მათი. მე მაგალითად არც აგრესიას და არც შური მათი არ გამაჩნია, რამდენადაც მე კარგად ვიცი როგორი წნახის ქუშარიან ისინი და როგორ ძალადობას ექვემდებარებიან. თუ გნებავთ მოსამართლეებიც, თუ გნებავთ პროკურორიც, თუ გნებავთ ის უხეში პიროვნებებიც, რომლებიც
თუ ნახეთ მერეთში, რომლებიც სულყველა ეს ხალხი ეკუნდებარება ერთი კაცის ძალადობას და არც ეც არ აქვს შესაშური პოზიცია. რამდენადაც და მე კიდე მინდა ვისარგებლო და მიმართო მათაც და შევახსენო, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან. ჩვენ არ ვაპატიებთ, ამდენ კანონდარღვევაზე ისინი პასუხს აგებენ და ვისაც შეუძლია გამაგრდეს. გამაგრდეს, დაუდგეს, კანონს ნუ არღვევენ, იქნებ წამოსვლაც კი ღირდეს და ჯობდეს ვიდრე დაეკონდებარო ამზე ძოლას და ამდენი კანონი დაარღვენ ერთდროულად, რამდენადაც მოვალ და მათ პასუხისგება მოუწევს ამ კანონების დარღვევაზე და სააკაშვილი ვეღარ უშველის. რამდენადაც მას თავის საკუთარი საქმეები ექნება მოსაგვარებელი და საკუთარი თავის შველაზე ექნება გადაგებული და რა თქმა უნდა ვერავის ვერ გამოსარჩლება. მცხეთაში რა თქმა უნდა ჩვენ ველოდებით მსგავს მუხტს, რაც თქვენ უკვე ნახეთ. თბილისი დაიწყეთ, კარგად დაიწყეთ. სიტუაცია ჯერ ისე არ გადატეხილი, ერთი ორი კვირა კიდევ გვინდა და ცოტა მეტი პრინციპში რომ კიდევ მაგრად გამაგდეს და ჩვენ მცხეთაში მე განაცხადებ ჩვენს შემდეგ სვლას და ის ძალიან საინტერესოა. მაგათ ბოლო მობილიზაცია დარჩათ და ბოლო ძინავდეგების გაწევას აპირებენ და ძალადობის განზაფრებაზე გადავიდნენ ისევ და რაც მოხდა მერეთში ეს იყო კარგი მაგალითი და კარგი საჩვენებელი ამის, მაგრამ ეს არის და იმის იქეთ არაფერი არაა. და მე მინდა საქართველოს მოსახლეობას მოუწოდა კიდევ არ შეშინდეთ, არაფერი არ ხდება, არაფრის ძალა მაგათ არ აქვს. ეს არის მაგათი სიცრუე, სიცრუეს მაგათ სიცრუე არავის აღარ შეერა. ძალადობაზე გადავიდნენ, აქაც დაუდგებით. პრაქტიკულად თელი საქართველოს ეხეშია. ვისაც უნდა იმას დაიჭერენ, რასაც უნდა იმას იზავენ. რაღაც სამითვე დარჩა ცოტა გავიჭიროთ. კიდევ შეიძლება, ну რა თქმა უნდა, მე მოსახლეობის ხარჯზე არ მინდა და სხვის ხარჯზე არ მინდა, რომ ჩვენ გავიმარჯვოთ და რამე დივიდენდები მივიღოთ. მეც ესეთ მდგომარეობაში ვარ. ჩვენი გუნდიც ესეა გადაგებული. ჩვენი ძალა ძირითადად არის ერთობაში. ამიტომ ცხედათ თიანეთის მოსახლეობას თუ წდება თქვენი ტელევიზია, მე ვთქვი რომ მოვიდნენ მაქსიმალურად. თბილისში მცხოვრებნიც მოვიდნენ ამ რეგიონიდან. ყველას ვეპატიჟებით. ჩვენი ძალა ძირითადად არის ერთობაში. აი ჩვენ უნდა ვაჩვენოთ დიდი მუხტი, რომ მასიურად ჩვენ თელ საქართველოს მოსახლეობას პრაქტიკულად უჭირს და პრაქტიკულად მიუღებელია ეს ხელისუფლება საქართველოს მოსახლეობისათვის. ჩვენ ერთად დგომით, კონცერტი უფრო გრძელი იქნება, მეტი სიმღერები იქნება, არა ამით არ მინდა მოვიზიდო ხალხი. იქ საინტერესო გამოსვლაც გვექნება, კიდევ ახალ სიახლეებს ვიტყვით. მაჟორიტარებს წარუდგენთ, მაგრამ ჩვენ ვალდებულნი ვართ თვითონმა გავისარჯოთ და მოვიდეთ და დავდგეთ ერთად. ეს ერთი მუხტი უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ბევრნი ვართ. ეს არის ჩვენი ძირითადი და მათ უღირს ქცევებს ჩვენ ღირსება უნდა დაუკავშიროთ. დაუპირისპიროთ მხოლოდ ღირსეული ქცევები. მე იმ ქალბატონებსაც თუ მიაქციეთ ყოლი ყურადღება მერეთშიც, ისენიც ჩვენი ხალხი არიან. მე ის უკაცრავად რომ ზონდერი არც ვიცი კარგად რას ნიშნავს და არ მინდა რომ შეურაცხყოფა მევაყენო მათაც კი. ისინიც ძალადობის ქვეშ არიან. ისინიც ამ იდეოლოგიის სხვერპლნი არიან და ისინიც უნდა დავებრუნოთ ჩვენ. აი ყველაზე გაუბედურებული სააკაშვილის იდეოლოგიის სხვერპლიც უნდა დავაბრუნოთ და ჩავაყენოთ ჩვენი ქვეყნის რიგებში და უნდა მან პოზიციაზე იმუშაოს ჩვენი ქვეყნის განვითარების. კეთილი კაცია, ბიზინა, კეთილი კაცია. კეთილი არა, სწორი კაცი ვარ. ესეა, ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ. ცოტანი ვარ ჩვენ და არა ვარ დასაკარგი არავინ არ ახვავს და ამ კაცს არავინ არ უნდა შეეწიროს. არავინ არ უნდა გადავაყოლოს ამ ერთ კაცს და მისახერები. აი ეს უნდა მოვა. ამაზე მინდა და მეკითხა თქვენ შეიძლება ხა ვინც კი მყავდა მე ნაციონალებიდან პალიკო იყო კუბლაშვილი და მე მასაც შევთავაზე სხვა შეიძლება ეთერიდანაც მივმართავდი ხშირად და შემიძლია თქვენს მოგმართოთ. ეგება რაღაცა კომუნიკაციის რაღაცა ლეგალური გზა შევთავაზოთ ამათ რომ აი ესეთი რაღაცე ოქოს ხმუშტიკ დაარტყეს 14 წლის გოგო უგონოდ გაითიშა ეგ მერეჩი. აი რომ არ მოხდეს, არ ვიცი ოფიციალურად რომ მიმართოთ ან ნაცმოძრაობის დირექტორებს, ან შინაგან საქმეებს, კარგი ნაცმოძრაობა. არ შეიძლება იცით, აი გოგოების სემ არ შეიძლება, ქალების დაწეოება არ შეიძლება. კუბლაშვილი ახსენეთ თქვენ ბატონ დავით და კუბლაშვილის და იდეოლოგიებში გადის კუბლაშვილი და მსგავსებს, ვისაც განათლება აქვს, ვინც კარგად გრძნობს პროცესებს, ვინც ძალიან აქტიურობს უკანონო კანონების ჩამოყალიბებაში და მათ გამართლებასა და დაცვაში, მე არ მინდა ცალკე პიროვნებას მიმართო. კუბლაშვილიც შემიაძეთ მსხვერპლია სააკაშვილის იდეოლოგიის, მაგრამ მათ, ვისაც მეტი ინტელექტი აქვს, მეტი მოეთხოვება. ცოტა დროზე გაიაზრონ და ნუ არღვევენ. ნუ მიდიან კანონ საწინააღმდეგო ქმედებას ნუ აკეთებენ. რამე თუ მათ აუცილებლად მოეთხოვებათ ამაზე პასუხი და
მე არ მინდა ეს მუქარაც გადავდო რომ ვინმეს დავემუქროდა ან კობლაშვილი იქნება თუ სხვა. მე მინდა რომ როგორმე მოახერხონ რომ დაბრუნდნენ კანონის პარაგლებში და ცოტა ხალხი ან არავინ არ იყოს დასაჯელი საერთოდ ეს იქნება იდეალური. არავის დაჯა არ არის ჩვენი სურვილი. არა ეს აღუცხელად გეტყვი ხო მე პირადად პარლამენტზე დიდი აზრის არასოდეს არ ყოფილა რაღაც 3-4% აქვს რეალურად რეიტინგი ამ საბჭოთა პარლამენტს. აქვს რეიტინგი 3% აქვს კარგი ყოფილა კარგი საცოდაობა ცოტა 3% მაგრამ ვიზინე ბატონო თავად ეს დაწესებულება უკვე არის ნოტარიატი. აი რომ გადახედოთ კანონებს, ყველა კანონი შედის მთავრობიდან. ინიცირება უკვე მათგან აღარ ხდება, მათ ჩამოერთვათ ეს უფლება და აქედან გამომდინარე იქ პერსონები ვერაფერს ვერ გადაწყვეტენ. რაც არ და წიგნების კითხვით დაკავებული იყვნენ ახალგაზრდობისას, მათი აი არეალი ის არის, შეზღუდული არის. აქ ნუ ერთი კაცი განაგებს როგორც ჩანს. რა თქმა. მე მაინც ფიქრობ, რომ რაღაცა ორგანოს გავსი უნდა შეიქმნას, რომ ვერ მუშაობს ის რაღაც უწყებად შორისი კანტორა თუ რაღაცა და არ ვიცი ახლა თქვენ ბრძანეთ NDA-ს დირექტორატზე უსმენდი გუშინ მათ პრეს კონფერენციაზე და ისინიც გაოცებულები არიან აი ამ ძალადობის ესკალაციით. წესით არავის არ უნდა მოსონდეს ეს და ცეც არის ახლა თუკი NDA-ს დირექტორატი ამას ამბობს, თუკი ბევრი და ბევრი ადამიანი აფიქსირებს რომ ცუძზე მიდის საქმე. ეგება ოფიციალურად თქვენს მიმართოთ. მედია სულ ამას აფიქსირებს რომ ძალადობა უნდა შეჩერდეს. რაღაცა ორგანოს გავსევ და შეიქმნას. მე ახლა პატეოსნად გეუბნები. გუშინ მოლოდინი მქონდა რომ ამერიკის ელჩი ყოველ შემთხვევაში შეესთავაზებდა საზოგადოებას რომ რაღაცა შექმნილიყო ისეთი მექანიზმი რომ აი ძალადობის შეჩერების რაღაცა ის ყოფილიყო, იცით, ენერგეტიკა. არ მუშაობს ესა და სწორედ მართა მაინტერესებს თქვენი აზრი ამერიკის ელჩის განცხადებაზე. მე უფრო მეც მოველოდი, ჩემს სუბიექტურ რას გეტყვით? ჩვენი აზრი. ამერიკის ელჩი დავიწყოთ, პარლამენტსაც შეეხეთ თქვენ. კი ბატონო, მოკლედ ისევ გავაკეთოთ. დავიწყოთ. პარლამენტი რა თქმა უნდა და ჩემ პირველ გამოსვლას კიდევ გავიხსენე ფერჩა რომ მე პარლამენტი დავიწყე, რომელიც თითქოს კანონებს აღალიბებს და ამოსცემს და რა თქმა უნდა აბსოლუტურად პარალიზებულია დღეს პარლამენტი. ეს კარგად ჩანდა იმ სასიცოცხლო კანონებსაც მიიღეს ჩემს როდესაც თელოცხო ევროსაბჭოს და ევროპელებს მიანიჭეს იგი უფლებები რაც ქართველებს და ქართველს რომელსაც ორმაგი მოქალაქეობა ჰქონდა შეიძლება უარეს პირობებში იდგება ვიდრე ევროპელი ეს სასაცილო კანონი მიიღეს რა თქმა უნდა და ამით კიდევ ერთხელ შეაჩვენეს სახე რომ პარლამენტი პრაქტიკულად ერთი კაცის დაქვემდებარებაში და მხოლოდ ერთი კაცის ხასიათზე მუშაობს რაც შეეხება ბატონი ბასის გამოსვლას გუშინდელს მე სხვა ჟურნალისტების მას და ამერიკის და მკითხის ვისებისთანაც მას უწევდებოდა ეს. მე ვფიქრობ რომ ამერიკა აგეთებს მაქსიმუმს რისი გაკეთებას შეუძლია. თქვენ წარმოიდგინეთ რომ ამერიკაც რომელიც უძლიერეს სახელმწიფოა დღეს მასაც არ შეუძლია რომ სუვერენული სახელმწიფოს შიდა პროცესებში ზედმეტად ჩაერიოს და რაც შეიძლებოდა დიპლომატიურ ენაზე დაიწყოთ ობამასთან შეხვედრით იქ მას ძალიან გარკვეულად უთხრეს რომ დროგი მთავრდება და უნდა არჩევნები წახვიდე. კალბატონი ქილარი კლინტონი იყო ჩამოსული და იქაც აბსოლუტურად კონკრეტული იყო მითითება. ჩვენმა ერთმა კაცმა მათაც დაუწყო კვილების ჩვენება, ეს ხდება რომ იქაც ისე აღარაა რომ თქვა თეუბნებიან და ეს აკეთებს. ნაჩვენა რომ მას არ უნდა წასვლა, არ სულს წასვლა, თუ გახსოვს როიტერის შეკითხვა და ჩაკითხვა როდესაც იყო და იქ გაუცებული თვალებით უყურებდა კლინტონის აკაშვილს მის პასუხს. პარლამენტის შენებლობაზე ისაუბრა იმის ნაცვლად რომ პასუხი გაეცა და ესე შემდგომ და რაც შეეხება ელჩის გამოსვლასაც გუშინ მე მინდა რომ საქართველოს მოსახლეობამ ძალიან გაგებით მოეკიდოს ამერიკელების პოზიციას. ამერიკა არის უძლიერესი სახელმწიფო, ჩვენი ყველაზე დიდი მონაპოვარია ამ ბოლო 20 წლის განმავლობაში. მე რამდენჯერმე აღმინიშნავს რომ არის ის რომ ყველაზე ძლიერმა სახელმწიფომ ჩვენ უმცროს მეგობრად გცნო. ძალიან დიდი ინვესტიციებს ჩვენს ქვეყანაში ახორციელებს, ძალიან ეხმარებოდა მხარში უდგას რომ დემოკრატიული გზით განვითარდეს. ამ ერთმა კაცმა მოახერხა ჩემი აზრით ამერიკელების გაცურებაც. ეს არის პროფესიონალური მათგვარა. და ეხლა ჩემთან პირადად ეს არავის არ უთქვი არცერთ ამერიკელს და მე არ მინდა ნელჩს ან ბოლაკთან მქონდა NDA-ს პრეზიდენტთან შეხვედრა რომ ვინმეს ეს პირდაპირ მინიშნებით გაეკეთებინა, მაგრამ მე უგძნობ როგორც უდღეში ჩაღარა მან ამერიკული ხელისუფლებაც, ამერიკელების ხელისუფლებაც რომ
ის რაც ეგონათ, რომ დემოკრატიულ ქვეყანას აშენებდნენ სააკაშვილთან ერთად, ეხმარებოდნენ ქვეყანას, უდამ ამბობდნენ, რომ საქართველო არის დემოკრატიის შუქურა რეგიონში და ესე შემდგომ, ამერიკელები დადგნენ ფაქტის წინაშე, რომ ეს კაცი არის აბსოლუტურად სხვა და ამაში ჩვენ დავეხმარეთ კიდევ ჩვენი შემოსვლით და ჩემი შემოსვლით პოლიტიკაში მან უამრავი კანონდარღვევა განახორციელა, ადრე თუ ახერხებდნენ თვალი დაეხუჭათ და სააკაშვილის რაღაც სიცრუეები თქვათ შეეძლოთ დაეჯერებინათ, ეხლა ამის საშუალება აღარ იძლება, ჩვენ მაქსიმალურად მას ნეღაბი ჩამოხსენით და ეხლა გვინდა მაქსიმალურად ამერიკელებს მოვთხოვოთ, რომ რამე მოუხერხეთ ამ კაცს, მაგრამ ამერიკელებიც იცავენ იმ პოზიციას, რაც მათ შეუძლიათ და რაც მათ რისი უფლებაც მათ აქვთ, თქვათ და ზედმეტად ვერ ერევიან და ამავდროულად არ დაგავიცხდეთ, რომ ამან ამერიკელებსაც აჩვენა პრინციპში, რომ აი ბოკერიას რეაქცია იყო ძალიან კარგი, როდესაც კლინტონი წავიდა, თუ აქ იყო კიდევ, რომ ჩვენ თვითონ მივხვდეთ და ქართული მოსახლეობა გადაწყვეტავს, როგორი არჩევნები გვექნება და ესე შემდგომ. ამიტომ ელჩის განცხადება იყო ნეიტრალური, ამას გაგებით უნდა მოვეკიდოთ. არავინ ჩვენს გასაკეთებელს არ გააკეთებს. ამერიკის სახელმწიფომ ძალიან კარგად აჩვენა თავისი პოზიცია. ეს მოხდა ობამასთან შეხვედრის დროს, ეს მოხდა კლინტონთან შეხვედრის დროს, ამას მუდმივად გამოხატავს ელჩი. ამის იქეთ ქართველებმა უნდა გავაკეთოთ ჩვენი გასაკეთებელი. თავარია რომ არ დაიჯეროთ, რომ ამერიკამ ხარც უჭერს სააკაშვილს და არც ივანიშვილს. ამერიკამ ხარც უჭერს საქართველოს დემოკრატიული განვითარებას, მაგრამ შეზღუდული არიან თავის ქმედებებში. ზოგადად კი, მაგრამ ახლა მე გულწრფელად გეუბნებით, ჩემას არ ვაფიქსირებ, აგერ RTVI-ს ხშირად არის დისკუსიები ქსენია სობჩაკის სახლში შეჭრაზე, მთელი ამბები ატეხა ამერიკამ და აპროტესტა. კი, ახლა მაგრამ პრინციპში მაინც პარტნიორები არიან რუსეთის ფედერაცია და შეერთებული შტატები. თქვენ ამბობთ, რომ ამერიკის ელჩი რუსეთში უფრო მკვეთრ განცხადებებს აკეთებს ესა გათხოვებაში. აი, ძალიან ისე რადიკალური განცხადება და სახელმწიფო დეპარტამენტმა პროტესტები აფრინა მოსკოვისკენ ეს სობჩაკის ბინის ხრეკაზე. საჭიროა ახლა ჩინეთში ამბობდა პუტინი, რომ მე ვთ პრესიდან გავიგეორე, ხრეკა ჩაატარეს იქაო და ძალიან დიდი რეაქცია იმას მოყვა და აი მერეჩი რაც მოხდა, მე ველოდი რომ ამ პროგრესს განცხადებას დაგმობდა. დასაგმობი იყო ის. ბატონო. პოლიცია საერთოდ დამალული იყო, დეზერტირებად გამოცხადა ქართული პოლიცია და ვიღაცა ჯაყოები მართა აწიოკებდნენ სოფელს და ეგ საშინელება იყო. მე მართა ველოდი რომ ბატონო განცხადებას გააკეთებდა ელჩი ამსაკეთთან დაკავშირებით. ძალიან კარგად ჩამიკითხეთ და სხვადასხვა პოლემიკა იყო ჩვენთან, გუნდში დღეს საბჭო ქონდა ჩვენ. კი. გუშინა ვჯილობთ ამსაკეთზე და ძალიან ბევრი ჩემი გუნდის წევრიც დაიბნა და ესეთ პარალელებს აკეთებდა, უკაცრავად თქვენ არ მინდა რომ დაიბენეთ ის მოგაზრდა იგივე, მაგრამ ის რომ რუსეთში ამერიკის ელჩი აკეთებს უფრო მკვეთრ განცხადებებს, ამან არ დაგვაბნიოს და არ დააბნიოს ქართველები. რამდენადაც ამერიკის პოზიცია რუსეთთან დაკავშირებით ცნობის განმავლობაში არის ესეთი და მათ ელჩსაც აქვს ამის საშუალება, რომ რუსეთს არ მიიჩნევენ ისინი დემოკრატიულ ქვეყნად, არ მიიჩნევენ და მუდამ აკრიტიკებენ და ამბობენ რომ რუსეთი დემოკრატიული გზით არ ვითარდება და ესე შემდგომ. აბსოლუტურად საპირისპირო. ჩვენ და საუბედუროთ ხოთაშვილის. აბსოლუტურად საპირისპირო. ამერიკელები მუდამ ამბობდნენ ამ 8 წლის განმავლობაში, რაც სააკაშვილია, რომ საქართველო არის მაგალითი და არის კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება რეგიონში, რომელიც მოგახსენებათ, როგორია რეგიონი, ეს იქნება დემოკრატიის შუქურა. და ეხლა, როდესაც ნახეს, რომ ეს კაცი დიქტატორობისკენ იქაჩება, ხო, მართა დიქტატორობისკენ. სახი საკუთარი სახი შენარჩინებაც სურთ მათ. ეხლა ვერ იზავს სამხედრო სახელმწიფო, რომ 8 წლის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ საქართველო დემოკრატიის გზით ვითარდება. და ეხლა გამოჩნდა რაღაც ახალი ძალა, ნიღაბი ჩამოხსნა სააკაშვილს, თევსოფლიოს ვაჩვენეთ, რომ ეს არ არის დემოკრატი და ხვალიდანვე შემოფრდებიან ერთ კვირაში და ორ კვირაში გინდათ რამდენიმე თვეში ამერიკელები და დაუწყებენ კრიტიკას საქართველოს და საქართველოს ხელისუფლებას, რომ ეს არ არის დემოკრატიული გზით განვითარებადი ხელისუფლება და ეს მინისტრაფის, იქეთ საითაც მინისტრაფის ჩვენი პრეზიდენტი. აი აქაა პრობლემა და აი იმ პრობლემით სხვათაშორის ოსტატურად სარგებლობს სააკაშვილი. ოსტატურად სარგებლობს, რომ მას ის კარგად ხედავს, რომ ამერიკელები ერთ წუთში ვერ შემოუბრუნდებიან და ვერ დაიწყებენ იმის ხმამაღლა ყვირილს, რომ საქართველოს დიქტატურის გზით ვითარდება. აი ამის პოზიციონალი გამოდგა ჩვენი სააკაშვილი და აი ეს არის ხოლმე ბატონო დავით იმ განცხადებებს შორის, რომ რუსეთის ელჩს გახსნილი აქვს ხელფეხი, საქართველოს ელჩი შეზღუდულია ამ ხრივ, რამდენადაც 8 წლის განმავლობაში გვეხმარებოდა ეს ქვეყანა მეგობრულად და ძალიან უხაროდა და ეგონა კიდეც რომ დემოკრატიული გზით ვითარდებოდით და ამ ბოლო 6 თვის განმავლობაში განვითარებული მოვლენება მათ რიცხვში მათაც აუხილა თვალი და კარგად დაანახვა ვინაა სააკაშვილი, მაგრამ არ არის ესე მარტივი რომ ერთ კვირაში და
რამდენიმე თვეში შემოვრუნდნენ და საპირისპირო მიმართულებით დაუწყონ კრიტიკა ქვეყანას. აი ეს არის სხვაობა. ბიზნეს ბატონო, ხა რეკლამაზე უნდა გავიდე, ცეცრე, ცეცრი უნდა ითქვა, შავზე შავე. მე მაპატიოს, ახლა არა მაქვს უფლება, რომ ამიტომეთეს ამერიკის პოლიტიკა გაიკითხო და თავად ბას ძალიან ბევრჯერ ძალიან სწორი და აი მოქნილი აი ესე თქვა ოპოზიცია დაუფიქსირებია. ცემა ტყეპაზე არის ბატონო ბას უკვე მისული ხა ბავშვები ცემა დაიწყეს. ეს არა პატარა საქმე და მე სწორედ ამიტომ ფიქრობ რომ ეს ბიუროკრატიული კლიშეები უნდა წაასულ შაბარდეს. რეალური სურათი დრამატული არის. მე სულ ვცდილობ ხალხი დავაწყნარო და მოუწოდო რომ სტაბილურად და ესე თქვა ექსესების გარეშე გასულდეს ყველაფერი, მაგრამ ბევრი უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს რომ ესენი ძალადობით დაასრულებენ თავიანთ არსებობას. არ მინდა რომ ძალადობა მოხდეს ქვეყანა. ჩემი შიშები ამით არის განპირობებული და ბასის იქნება თუ ნებისმიერ ისეთ ევროკავშირის წევრი ქვეყნის ერთ-ერთს მაინც რაღაცა შეფასება რომ გაეკეთებინა, ესენი ცემაწყებებს შეეშვებოდნენ. მოდით აი ამ პათოსით ვიტეს პირველი ბლოკი დავასრულო და დაპირებისას თქვენ პასუხის გარეშე გინდა დასრულოთ ის და შემდეგ შევასრულოთ. ბატონო ბიზინა რეკლამაზე გამეშვით და რეკლამის შემდგომ რადგან ტრადიცია ჩამოგვიყალიბდა და მაყოლებლები 3-4 მაყოლებელი მაინც შემომაყვანე დღეს დილიდან ყველა ითხოვდა რომ შევიყვანე თავცრებლად თავ და გპირდებით ბატონებო რეკლამის შემდგომ თქვენი კითხებზე და მე ერთ გთხოვთ სურვილები და გამხნევება ძალიან კარგი ის არის სტორი, მაგრამ კონკრეტული შეკითხვები და კონკრეტულ პრობლემაზე თუ კიდე ასვამ საკითხს მოხარული დაგჭებოდით. დაგველოდეთ 2 წუთში დაგებრუნდებით. თუ გიწევთ საზღვარგარეთ ხშირად რეკვა, 10-10 საუკეთესო გადაწყვეტილებაა. დარეკეთ ამერიკაში წუთში 15 თეთრიდან. ზარები რუსეთში, დსთ-სა და ევროპაში წუთში 15 თეთრიდან. ფიქსირებული ქსელიდან აკრიფეთ 10-10 00 ქვეყნის კოდი და აბონენტის ნომერი 10-10 საუკეთესო საერთაშორისო კავშირი. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას მცხეთა მთიანეთში განაგრძობს. მე გპირდებით რომ ჩვენი ქვეყანა თავს დაახწევს გაჭირვებას. მე გპირდებით რომ ჩვენ შევამთირებთ გაუმართლებლად მაღალ კომუნალურ გადასახადებს. პენსია არა ნაკლები იქნება, ვიდრე საარსებო მინიმუმია. ჩვენ წავდგამ ისეთ გჯერა რომ გავიმარჯვებ. შემდეგი ნაბიჯი გამარჯვებისკენ. ცხედა 1 ივლისი 19 საათი. თეატრონის მიმდებარე ტერიტორია. შემოგვიერთდი და ერთად ავიხდინოთ ქართული ოცნება. ნატო უბრალო ადამიანებისათვის არაფერი კარგის მომტანი არ არის. ნატო სახელში დავკარგეთ აფხაზეთი და სამაჩაბლო. როგორც ცნობილი დასავლელი პოლიტოლოგები გვარწმუნებენ, ნატო არის ამერიკის პოლიცია, რომელიც მის პოლიტიკურ ნებას ძალის ძალად მთელს მსოფლიოში ამცნობს. ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში ნატოს ინტერესებს არ უნდა ეწერებოდნენ. ეს ჩვენი ომი არ არის, ეს ამერიკის ომია. დამოუკიდებელი საქართველოს ნიშნავს, რომ ჩვენს ტერიტორიაზე არ უნდა იყოს არც წითელი არმია და არც ნატოს ბაზები. საქართველოს არ უნდა იმართებოდეს არც მოსკოვიდან და არც ვაშინგტონიდან. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. თავისუფალი საქართველო. შემოგვიერთდი. ჩემი საქმიანობისთვის აუცილებელია ვიყო ინფორმირებული, ვიცოდე იმაზე მეტი, ვიდრე კადრებში ჩაედია. გაზეთი მაძლევს ამის საშუალებას, მიქმნის საფუძველს ყოველთვის ყველაფრის საქმის ხუში ვიყო. ეს გამზირი ნომერი 27. შენობა არ არსებობს. მიწერილია 20 ამობრჩეველი. გინდა გააკეთოს სწორი არჩევანი, მაშინ მოითხოვე ყველა ქართული ტელეარხის ჩვენება. წინა საარჩევნო ტელედებატები. არჩევნების ზეწოლისა და მოსყიდვის გარეშე. ხმების სწორად დათვლა არჩევნების დღეს. ფურავის მისცემ უფლებას შეცდომაში შეგიყვანოს. შემოუერთდი სამოქალაქო მოძრაობას, ეს შეგეხება. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას მცხეთა მთიანეთში განაგრძობს. ჩვენ ყველა სოფელში აღვადგენთ სკოლას. ყველა მოსწავლეს ექნება ხარისხიანი განათლების მიღების საშუალება და აღარ ექნება სახელმძღვანელოების შეძენის პრობლემა. საქართველოს თითოეული მოქალაქის უკლებლი ყველა ჯანმრთელობაზე იზრუნებს სახელმწიფო. ჩვენ ხელს შევუწყობთ საქართველოში
კულტურული ცხოვრების აღორძინებას. ჩვენ წავს და მკითხეთ გჯერა რომ გამიმარჯვებ. შემდეგი ნაბიჯი გამარჯვებისკენ. 9-ა, 1 ივლისი, 19 საათი. თეატრონის მიმდებარე ტერიტორია. შემოგვიერთდი და ერთად ავიხდინოთ ქართული უცნება. თბილისის ზღვის კლუბი ყველაფერი სპორტის გართობისა და დასვენებისთვის პლაჟი აუზი და რესტორანი დღისა და ღამის პროგრამით დაუვიწყარი დაბადების დღეები ბავშვებისა და უფროსებისთვის სადღესასწაულო და საკურთო დარბაზი სრული მომსახურებით თბილისის ზღვის კლუბი გელით ჩაერთეთ მაგთისაჩი უფასოდ და საქართველოს ნებისმიერ წერტილში უყურეთ საუკეთესო ხარისხის მრავალ ტელეარხს იჩქარეთ აქცია ძალაშია 1 აგვისტომდე პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება წინას არჩევნო შეხვედრებს განაგრძობს. შემდეგი ნაბიჯი გამარჯვებისკენ. 9-ა. უძველეს დედაქალაქში მხარდაჭერის გამოსახატად 9-ა მთიანეთის რეგიონის მოსახლეობა შეიკრიბება. 9-ა. 1 ივლისი, 19 საათი. თეატრონის მიმდებარე ტერიტორია. შემოგვიერთდი და ერთად ავიხდინოთ ქართული ოცნება. მაშასე ბატონებო ბიძინა ივანიშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი ქართული ოცნება შეკითხვები ვისაც გაქვთ უმორჩილესად გთხოვთ ლაკონური და ეცადოთ რომ საქმეანი შეკითხვები იყოს და შარბულდეს საქმეანი შეკითხვები გისმენთ ხალხო ეთერში ხართ დიახ ეთერში ხართ გამარჯობა მოგესალმებით ბატონო ბიძინა ბატონო დავით ცოტა ხმასაუწიეთ გამარჯობათ გამარჯობათ ბატონ ბიძინასთან მაქვს ერთი შეკითხვა შეკითხება ამ თავრობის ნაკლოვანებებს ელაპარაკს არ დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდება და მე მგონი ამაზე ახლა არავინ არ დაობს. ერთადერთი მინდა ვკითხოთ, თავისი ხელისუფლების სულის შემთხვევაში ის ხალხი ახლა ვიქნები კორექტული და გვარებს არ დავასახელებ რამოდენიმე. მე მგონი ყველასთვის მისახვედრი არის. ვინ გვერდით უდგას? აი რამდენად შეძლებს რომ იყოს არა კორუმპირებული გააკეთოს ის საქმე რომელიც არასოდეს არ უკეთები აი რამოდენიმე ადამიანზე მაქვს ლაპარაკი გასაგებია და კიდე თუ შეიძლება კარგი ფილმს დაასახელებდით კარგი იქნებოდა თუ შეიძლება კიდევ ერთი აი ძალიან გთხოვთ მიაქციოთ ყურადღებას არჩევნო სიებს ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისია დადიოდა რამოდენიმე ხნის განმავლობაში სადარბაზოში იდგა ორი ქალი და მთელი სადარბაზოს ამ სიებს ადგენდნენ ესე მეზობლების შეკითხვით. ანუ სიები არ არის გადამოწმებული და ძალიან გთხოვთ ამას მიექცეს ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან გაბერილი სიებია. მე ვიცი, ჩვენ სახში პირადად ორი ადამიანის ნაცვლად 7 ადამიანია სიაში და თუ შეიძლება. აი თქვენ რა გააკეთეთ, ქალბატონო, 7 სია რო ნახ, 7 კაცი რო ნახ. რა თქმა უნდა ამოშალეთ. ძალიან მახარებ, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი შეკითხვა იყო, განსაკუთრებით ბოლო შეკითხვა მომეწონა. აჰა. და ესე თანადგომით მოვიგებთ არჩევნებს, რა თქმა უნდა, როდესაც ეს გაცნობიერებული იქნება ჩვენი ამორჩეველი. არაფერი წინ არ დაუდგება ჩვენს გამარჯვებას. რა შეიძლება პირველად მე ხშირად მომდის მსგავსი შეკითხვები და ჩემი გუნდის წევრები ვერ სარმასონს. კარგი იყო ახლა რომ მინიშნება უფრო ზუსტი ყოფილიყო. ვინ ყავდათ ხედელობაში? მე გარწმუნებთ და გულწრფელად გეუბნებით, რომ თუ არ გავა რომ მე არ შევახსენო ჩემი გუნდის წევრებს რომ ხომ აცნობიერებთ ვისთან ახართ ვისთან გაქვთ საქმე და რისთვის მოდიხართ თუ ვინმეს
იმის მსგავსი განცდა გაქვთ, რომ თქვენ მოხართ ხელისუფლებაში და შეიძლება გთ ამიაიღოთ, მაშინ ჯობია ეხლავე ციხის კარები მოძებნოთ. ამას ნახევრად ხუმრობით, ზოგჯერ სერიოზულად, ზოგჯერ ნახევრად სერიოზულად, მაგრამ ძალიან ხშირად ვახსენებ ჩემს გონდისებებს. მე გარწმუნდით ერთ რამეში, რომ ჩემი პროფესია არის მენეჯმენტი და მე ძალიან კარგად ვიცი. ვერავინ ვერ მიიღებს, ვერცერთი უღირსო ვერ მიიღებს ურსეულ ადგილს. და კიდევ ერთ გპირდებით, რომ და გეუბნებით, რომ ის რაც მოხდა და ჩემი გუნდისებრებიდან ძალიან ბევრი შეიცვალა. ძალიან ბევრზე პრეტენზიები, რომელიც არსებობდა, დღეს ცოტა სხვანაირად უყურებენ ცხოვრებას და საერთოდ ესეა, რომ სწორება უნდა ხდებოდეს და როდესაც კარგ მაგალითებს აძლევ, მე ამას სათავეშორის ჩვენს პრეზიდენტებს ვცდილობდი თავიზროზე და რამდენიმეჯერ ეს გავახსენე, რომ ძალიან ვცდილობდი და რო ხედავდი საით იყო მიდრეკილი, რომ ჩამესწორებინა და სათავეშორის მე მგონი რომ მაგათ ტემპი დავაკარგინია, თუმცა ეს კარგია თუ ცუდია, ეს აღარ ვიცი უკვე, რამდენადაც შეიძლება უფრო ადრე ჩვენებინათ საკუთარი სახე. მაგრამ მე ძალიან მაგრად ვაცხოვებოდი მაგათ, რომ არც ერთ შემთხვევაში ქრთამი და ყველაფერს თავაზობდი, ოღონდაც არ იყოს კორუფცია. ნუ ახლა მგელს პრინციპში ცხრათ ვერ გადააქცევ და ეს ვერ მოახერხე, მაგრამ მე გარწმუნებთ, რომ კარგი ხალხია ჩვენს გუნდში. მათ ქონდათ შეცდომები, ზოგიერთ შეცდომები ქონდათ თავისი პრინციპულობით, პრინციპული პოზიციით, ძალიან ხშირად ფორმალურად უდგებოდნენ ზოგიერთ საკითხს, მაგრამ პრინციპულები იყვნენ. ვინც ყავს ხედელობაში თქვენ, მე არ ვიცი, მაგრამ ხშირად საყვედურები ვიზეც მოდის, ისინი იყვნენ პრინციპულები, მაგრამ ქონდათ შეცდომები და ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ ჩვენ იდეოლოგიას, ორი ხედვები გაქვთ, ძალიან კარგად იციან ვინ ვარ მე, რომ ამას მსგავსი პატიება ქრთამის აღებას ამას კვიდები ძალიან იოლად. ყველაზე იოლიას იქნება, რომ არაქსები სულ თავრობაში კორექცია იყოს. აი ამის გარანტიას გაძლევთ, ეს ყველაზე იოლია, რომ სამართლიანობა სწრაფად აღვადგენთ. ის რომ მედია გათავისუფლდება ზეწოლისაგან, ეს მოხდება ყოველგვარი ინვესტიციებისა და დიდი ხარჯების გარეშე. ყველაზე მძიმე და ყველაზე ძნელი და დრო დაჭირდება, რასაც მინდა რომ გაგებით მოეკიდოთ, ეკონომიკა ვერ აღორძინდება 5 წუთში. ამ ყველაფერს თითქმის 5 წუთში მოვაგვარებ, რაც თქვენ რაც ზედაპირზე დევს და ამას არ ჭირდება დიდი დრო და დიდი ხარჯები. მე ძალიან კარგ გუნდს მოვიყვან, რა თქმა უნდა, ოპტიმალური იქნება შესაძლებლობებიდან, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში კორუფცია არ იქნება ჩვენს ხელისუფლებაში. ეს ამის გარანტიას გაძლევთ და ეჭვის არ შეგეპარა. დედამალობა ამ სიტყვებს. და მეორე კითხვაც დამჭა. კი ბატონო, კი, საარჩევნო ამ რაც შეიძლება ალბათ ქალბატონს ხედულობაში ქონდა კარდაკარი. კი. რომელსაც ჩვენი კოალიციის წევრები ახორციელებენ. ამავდროულად მე მგონი კიდევ აკეთებს ამას ამორჩეულთა ლიგაც თბილისში, როგორც ვიცი. და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო და თქვენი ყურადღება ამ ხრივ ძალიან საინტერესო იყო და მე ყველა საქართველოს მოსახლეს მიმართავ, რომ ძალიან ფრთხილად და ძალიან ყურადღებით იყვნენ. რამდენადაც ჩვენ არ უნდა მიცეთ მათ გაყალბების საშუალება, არ უნდა იყოს გაბერილისიები და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, ყველა ზომა უნდა მივიღოთ, რომ გაყალბების საშუალება აღარ მივცეთ და ამაზე მთელი ჯგუფი მაქვს მე შექმნილი, რომ იცოდეთ და თვეში ერთჯერ მინიმუმ ხვდები, წიგნი გამოვეცით ამ გაყალბებასა და რაც აქვთ ამათ ეს ტრადიციული რაც და ახლებსაც რაც ინფორმაცია მოგდეს, რომ რისი საშუალებით შეიძლება გააყალბოთ, რა თქმა უნდა ერთ-ერთი ძირითადი საკითხია ეს და აი ცოტა გვიან გაცნობებთ და მოგაცვით ინფორმაციას, როგორ მუშაობთ ამ მიმართულებით და რას არ ვაკეთებთ პრინციპზე. ზემოდან კონტროლით, უქვემოდან უნდა მოახერხოთ, რომ არ უნდა მიცეთ გაყალბების საშუალება და დახმარება ამაში ძალიან გვესაჭიროება და ძალიან ფრთხილად იყოს საქართველოს მოსახლეობა. დიდი მადლობა, სანამ აყოლებას შემოვიყვანდა, SMS-ი მოვიდა ახლა დუშეთის რაიონში და მცხეთა მთიანეთში არწმუნებულებიო აშენებენო ხალსაო. ამის ახლა ხალხო ის არ შეგშინებიათ აღამ ახათხანისა და 300 კაცი ჩამოუვარდი და წყუნაბულმა როგორ უნდა შეგაშინა? მე ვფიქრობ, არ ვიცი ახლა მე იმ ხალხს ძალიან კარგად ვიცნობ. ესე ვთქვა, ის ხალხი ძლიერი ხალხი, ბოლადი ხალხი. ესე ვთქვა, ოჯახი იქედან არის და მონღოლების არ გეშინოდა და რუსების არ გეშინოდა, წარამარა უჯანხდებოდა და ვიღაცა წყუნაბულების და იმისა. და წყუნაბული ვარო ზარენ. თელ საქართველოს იცავდნენ და თელ საქართველოს კარიბჭე იყო ეს და მაგრამ ბატონ დავით ესე მარტივადაც არ არის რა. ძალიან აი ნახა, ძალიან ბევრი ხალხი გეკრებოდა. ხალხი აუცილებლად მოა, მაგრამ მე იმათიც კარგად მესმის, ვისაც ეშინია, რომ იმ ხელა ძალადობას ახორცილებენ და იმდენი ძალით მიდიან ძალიან ხშირად და ჭარბი ძალით ერთ უჯაში, რომ შევთანხმდეთ ბიზინა ბატონო, აი პირველი 20 კაცი რო გავა სოფლი და მე გავყევი თქვენ, მაგრამ ყველანი მიდით იქ ცხეთაში. არა, არა, ჩვენ ის მუშაობენ აქტიურად და მაქსიმალურად დაგიდგებიან და გასაგებია. ცხეთა მთიანეთი, აი მართლა ოპოზიციურია. მაგარი ხალხი ცხოვრობს ცხეთა მთიანეთში. მე ვარ თელ საქართველოს ერთი და იგივე განწყობითა. ყველა არის სრულებების მომხრე. შემომყვანეთ მაყურებელი, გისმენდია ხეთერში ხართ. აიო. გისმენთ. საღამო მშვიდობის და ბატონო. მოგესალმებით, შეგეცხადოთ. ბატონო ბიძინა, გისურვებ გამძლეობას და მხნეობას თქვენ ოჯახთან ერთად. მადლობა, დიდი მადლობა. ღმერთმა ძალა მოგცეთ და გამძლეობა მოგცეთ. დიდი მადლობა. ეს უფლის ნებაა და ასეც იქნება. აგრეთვე ვარ, კარგად იქნება ყველაფერი. ერთი რაიმე მინდა გითხრათ ბატონო ბიძინა. 5 წლის წინ ციცინათელაში თქვენ ერთმა პატარა გოგონამ გადმოგცა წერილი. და შემდეგ
თქვენ იქვე დავალება მიეცით თქვენ თანხლებს და ორი ზარი განხორციელდა იმ ოჯახში და შემდეგ ეს ყველაფერი დამთავრდა და მაინტერესებს თქვენ საქმის ხურში ხართ თუ არა ძალიან გთხოვთ ოღონდ შემახსენეთ რაზე იყო იქნებ შემახსენოთ იმიტომ წერილები ძალიან ბევრი მოდიოდა და ესე კონკრეტულად 5 წლის წინანდელს ალბათ ვერ აღვადგენ კარგი იქნება თუ შემახსენეთ რაზე იყო საუბარი მე დიდი ხანია ვწtildeობ თქვენთან შეხვედრას ოზურგეთშიც ფიქრობდი თქვენთან შეხვედრას მაგრამ არ გამომივიდა და ვერი მასკედი მე მოდის მოგიხდით ძალიან დაკავებული დიდი ხანია ვწtildeობ თქვენთან შეხვედრას რომ ამ საქმის ხურში ჩამეყენებიეთ და მე ვიცი რომ თქვენ დავალება მიეცით და მე არაფერი არ გაკეთებულა რომ იცოდეთ იქნებ რამე მინიშნება მომცეთ რამდენადაც საერთოდ თქვენც მინდა მოდიში მოგიხადოთ და თელ საქართველოს მოსახლეობა ძალიან ბევრს აქვს სურვილი და ვერ ვახერხებ და იქნებ გაგებით მოეკიდოთ რომ ბატონო ბიზინა მე ჩავერევით შეიძლება მე მინდა შეხვდეთ თუ შეიძლება უპასუხოთ ბატონო დავით რომ ა კი ბატონო მოსახლეობა ძალიან ბევრს აქვს სურვილი ძალიან ბევრი ოფისთან მოდის ძალიან ბევრი ზედა თუ ქვედა ოფისთან და მე მინდა რომ გაგებით მოეკიდოთ მე ძალიან განვიცდი და ძალიან უხერხულია რა თქმა უნდა ჩემი მხრიდან რომ კაც შეხვედრა უნდა და შეხვედრაზე ვარსეუბნები მას რა უნდა გაუკეთო და რისი მე უნდა კონდეს და ბევრს როდესაც ამბობ რომ ბევრი ხართ თითოული თითო კაცია და ერთი კაცი მოდის და ის ერთია და მას ერთს უნდა და ერთს აქვს სურვილი და ძალიან ხშირად ეს რთული ასახსნელია, მაგრამ იქნებ როგორმე გაგებით მოეკიდოთ შემდგომში და მოგვიანებით რა მე ფორმა იქნებ ნახო ისეთი რომ რა შეიძლება მეც მოსახლეობას მოусმინო და მეც შეხვდე. ჩვენ არა გვაქვს და ვერ მოახერხე მე ახლა ისეთი დიდი სამსახურის აგება რომ მოქალაქეებიდან ბევრი ინფორმაცია შემოდიოდეს და ბევრი რეაქცია გავაკეთო ვცდილობდი ამის თემა მქონდა პირველი დღიდან მოსვლისა, მაგრამ იმდენი საქმეა ბატონო და ვერ ვახერხებ და ძალიან ხშირად ვერ მოვალასებით. მე ბოდიშს მოგიხდით ეს უხერხულობა არსებობს. ძალიან ხშირად მომდის საყვედური ახლობლებიდანაც კი და იქნებ გაგებით მოეკიდოთ და როგორმე ამას მომავალში მაინც გამოვასწორებ რომ ამის შესაძლებელი. დედაბალობა, დედაბალობა ამ განცხადების ყოველ შემთხვევაში თქვენს მინდა მეც დაუმატებ თქვენს საიანწუხეს. ხო, საარჩევნო ეს არის, გარემო არის. ელემენტარულად ნადირობა მიდის ყველა ისეთ ფაქტზე. მოსყიდვა შეიცვლება ნებისმიერი დაპირება და მოიცმინეთ რა, შეიცვლება სიტუაცია, შეიცვლება. ხო, ეხლა სვათაშორის ვერ გავითვალისწინებთ. თქვენ ჩემზე მეტი პოლიტიზირებული ხართ. ეს ვერ გავითვალისწინებთ. არა, მართლა ხო, ეხლა ყველაზე ხელშემორკილი და ეს არის რეპრესიული. საოცრად ბატონ დავით უნდა ვისარგებლო და საოცრად შეხვედრა მქონდა აჭარაში. აჭარის ფთებში ვიყავი, საოცარი ხალხია, ძალიან საყვარელი ხალხია. ხოდა ბავშვების დამოკიდებულებამ გამაოცა. ბავშვებმა რა არ ვიცი, გაიგეს ჩემზე იცოდნენ რაღაც. ბიძინა ბიძია წერილებს მაძლევდნენ უამრავი ბავშვები და ისეთი სიყვარულით, ისეთი სიტფოთი შემხვდნენ და სულ ყოველას ქონდა იქ სურვილი კომპიუტერის თუ ველოსიპედის და თუ რა და მეც ისეთ ძველ სტილში და ეს დაცვის უფროსმა იქო გამართულა ბატონო ბიძინა, როგორ გეკეთებათ მაღაზია, ეგრო გავაკეთოთ ახლა. არა და ისე ჩამწყდა გული რომ ისეთ გულწრფელად მოდიოდნენ ბავშვები. იმდენად ჯეროდათ რომ ეს იქნებოდა და ეს ჩემთვის ძალიან ნიოლი იყო. და გამახსენდა რომ მე ამის საშუალება აღარა მაქვს და იმ ბავშვებიდან იქ 30 ბავშვი იყო 50, ერთი ბავშვიც კი რომ გამოდგეს ისეთი თქვა და ნუ შევჩერდი და ახსნაც ვერ მოახერხე და არ ვიცი ხო რამდენად აჭარელი. ოქტომბრამდე არ გაქვთ არაფრის ეს არაფრის დათქმის უფლება. არ ვიცი, მოდით კიდევ შემოვიყვანოთ ბატონო ბიძინა და მე აი ძალიან გთხოვთ უმორჩილესად გთხოვთ თქვენს კონკრეტულ ლოკალურ პრობლემებზე. ამ ჩვენს ვიფასოს ნუ მოასწრეთ. მართლა მნიშვნელოვანი დღეები არის საქართველოში. თუ კონკრეტული შეკითხვა არ აქვს აი თქვენს გარშემო სიტუაციაზე, ნუ აღარ მოვიფასებთ რა დროს უნდა გვაკარგინოთ. გისმენთ ხალხო, შემოგზანდით. გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. სამშვიდობის. გამარჯობა ბატონო ბიძინა. დათო გამარჯობა რეზო არამაშუკელი. აა გამარჯობა ბატონ რეზო. ვერ გიცარი. აი ბატონ რეზო, ეხლა ბატონ რეზო გაფრაზდება. ბატონ რეზო, ჩვენი საყვარელი პოეტია, ვერ მომახერხე და ვერ შევხვდი. აი სახალხო თვაცხადებ და ბოდიშსაც მოუხდი რომ აი რომ არ ეწყინოს ხუებსაც, ვერ მომახერხე ამდენი ხანია და ჩემი სირცხვილია რომ ვერ მომახერხე. ჩვენ კარგად იყავით ბატონო ბიძინა. ეს გარეკილ პირველი რო წავა მე დავჯდე და თვითონ გავინო დავლიოს. თავარია რომ ეხლა ვიყოთ ხნეთ. დიახ. მე გასაკვირველია თქვენ როგორც პოლიტიკოსმა ასეთი პასუხი უნდა გასცეთ დათო აკუბარდიას და მე არ შემიძლია რომ დიდი მადლობა არ უთხრა დათოს აი იმ შეკითხებისთვის რაც თქვენ გითხრათ ბასთან დაკავშირებით. ეს არ არის მარტო ჩემი მოსაზრება და ჩემი ფიქრი და ის. ერთმა გაუმარჯოს ამერიკელ ხალხს ისიც რომ მე ცნობილი ამერიკანისტი ვიყავი თავის დროზე, ბობ დილანი ჩემი პირადი სტუმარი იყო. ვიცი. თუ იპოვნე ახლა ის პირპიტა, რომელზედაც აწერია გიგანტს რეზო ამაშვიკელს ბობ დილანი. ვერას მინდა ვაჩუქო ის პირპიტა, იმიტომ რომ ახლა გაზდა. მაგრამ როცა
ტას დაუკრა 26 მაისის შემდეგ და აუნთებ წითელ შუქს, მაშინ მე ვეღარ გიყურებ, ვეღარ მიჯერებ შენსას. რასაპირველია თქვენ ასე უნდა უპასუხოთ, მე ვიცი რომ ეხლა ძალიან უხერხულ კითხვას ვსვამ, მაგრამ ღმერთია მოწმე, ძალიან მიყვარხარ დიპატისებ. დიდი მადლობა. ძალიან დიპატისებ, ბოლომდე თქვენს გვერდით იქნები. ბოლომდე, აი სახალხო დაცხადებ. მაგენმა შეაშინონ თავიანთი ბედიები იქ რო დაყავთ იმაში რა ქვია შეიხებთან. გასაგებია. მე კიდევ გინდა გთხოვოთ ერთი რამ. დიახ. საქართველოში არასოდეს, ვერასოდეს ვერ დადგება ფეხზე, აი ეს მიმართულება, რასაც ქვია რომ ჩვენ და შევეგუოთ ამ გომოსექსუალისტებს და იმგეს. ყველა კარგად იყოს ბატონო, არავის არ ვებძი ჩვენ, მაგრამ ეს არის საქართველო, თავი დაგვანებონ. დიდი მადლობა. გამიგეთ, ვადლობელი ვიქნები, მაგრამ მე ის ხასიარა ვარ, რომ მიკიბულ მოკუბილო ვილაპარაკო. დიდი მადლობა, ბოლოს ბატონო, ამით დავავტორებ დროს აღარ საქართველოს. გამარჯობა გისურვებთ. დიდი მადლობა. თანაც პირში სული მიდგას ეხლა. პირდაპირ ვასხათ, მე სულა ვიცოდი თქვენი სახელი და გვარი. ამ გარეკილ პირველსო ვებზოდი. და კიდე მიმეორებთ. ბოლომდე ვდგევარ თქვენს გვერდით და წესიერი ქართველი ყოველთვის ასე ელაპარაკებს, ასე იქნება თქვენს გვერდით. გამარჯობა გისურვებთ. დიდი მადლობა. გეხვევით და მაგრათ იყავით. დიდი მადლობა, გაგაზანდებით. მადლობა რეზო ბატონო. მე პაპატიეთ ერთ შესწორებას ჩაურთავ, აღარ მინდა რომ დრო დაგაკარგინოთ, მაგრამ 26 მაის შემდეგ სხვა ჩორის ჯონბას მაკაცური ქავის გააკეთა და დაგმო ის აქციელი. საერთოდ მე არამარტო როგორც პოლიტიკოსი კიდევ ჩავასწორებ, რომ გარწმუნდებით რომ პროფესიონალურ მატყუარო სააკაშვილმა ძალიან ცუდღში ჩაღარა ამერიკელებიც და ამას არ ელოდნენ თვითონაც და სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებს ისინი პატივცემენ და ისინი შეზღუდულნი არიან თავის ქმედებაში გარწმუნდებით, რომ ეს არ იყო ჩემი მარტო პოლიტიკური განცხადებები. მე გულწრფელად ვიცი, რომ ამერიკა ხარს უჭერს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს დემოკრატიულ განვითარებას და სააკაშვილის პიროვნებამ ისინი ძალიან ცუდღში ჩაღარა გარწმუნდებით და არ არის ესე მარტივად წაცხადება. დიდი მადლობა ამ განცხადების ის შემომაყვანეთ კიდევ მაყურებელი გისმენთ ხალხო. ძალიან გთხოვთ კონკრეტული შეკითხვები დაუსვით ბატონ ბიძინას. ის მოგესალ მოგესალმებით ბატონო ბიძინა. მე მაქვს ერთი შეკითხვა თქვენთან. და მე ჩემ საზრდას გეტყვით. ეს თქვენ რას აპირებთ არჩევნების შემდგომ? ესე იგი შედეგების დაყალბების შემთხვევაში თქვენ ბრძოლის რა მეთოდები გაქვთ შემუშავებული? დავთმოთ თუ ვიბრძოლებთ ბოლომდე? ეს ერთი და მეორე, მე სულ არ მეშინია თქვენი გარემოცვის, იქ ძალიან ბევრი მართალია ურევია ისეთი, რომელიც არ მოგწონს საზოგადოებას, მაგრამ როცა თქვენ დადგებით თავში, თქვენ წამს თქვენი მაღალი ზნეობის, კეთილშობილების და თქვენ დარწმუნებული ვართ, არასოდეს არ უღალატებთ ხალხს და ღმერთ მართანანს რომ ჩვენ ეს გაგვიცრუდეს. დარწმუნებული ვართ იმედებს არ გაუწევ ქართველ ხალხს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხალხატონო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მოგახსენებთ რომ ჯერ ერთი ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ გაღალბება ვერ მოახერხონ. და მათ აქვთ ეიფორია ამის და გონიათ რომ იგივე მოხდება რაც ხდებოდა ადრე, მაგრამ კიდევ ერთხელ მათ მიმართა უფრო ვიდრე თქვენ და თქვენს გაიმედებთ რომ გადააფასონ რეალობა. ვერ მოახერხებენ. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რომ არ მივცეთ გაყალბების საშუალებას და თუ მაინც ეს ძალიან უხეშად გააკეთეს და გააკეთეს ისე რომ არავის და არაფერს ანგარიში არ გაუწიეს, რა თქმა უნდა ჩვენ დავდგებით და ვიბრძოლებთ ბოლომდე და არც ერთ შემთხვევაში უკან არ დავეხებთ და არავის არ გქონდეს ამის ილუზია. თქვენ გარწმუნდებით და საქართველოს მოსახლეობას ვარწმუნებ რომ აუცილებლად დავდგებით, თუ მსგავსი მოხდა, მაგრამ უფრო მეტად გარწმუნდებით იმაში, რომ ვერ მოახერხებენ გაყალბებას. გაყალბებები ხდება დღეს, ქალბატონო. სხვა ყველა დანარჩენს, რაც ამათ ჰქონდათ ხელობაში, მაგის საშუალებას მინიმუმამდე დაევიყვანთ და არ მიცემთ მაგის საშუალებას. აი დღეს ხდება გაყალბებები, როდესაც ხალხს აშინებენ. აი როდესაც ბატონო დავითმა დაიკითხა ინფორმაცია, რომ მიდიან და ხალხს აშინებენ, რომ არ გამოვიდნენ. და ასე შეგეთეთ რა ეს ინფოცხრაზში, ინფოცხრამ დღეს ეს გაუშვა ინტერნეტში კადრები. ყველა დუშეთს რაღაც ყველა სოფელში ემუქრებია, ყველა არ გახვიდა. აი ეს არის გაყალბება. თუ ეს გაქვს ხედველობაში, ეს უკვე ხდება და ჩვენ როგორც შეგვიძლია ამას ინუდგევართ. ესევე მოუწოდებთ საქართველოს ნებისმიერ მოსახლეს, რომ
გაუძალიანდეთ, უნდა გაუძალიანდეთ და ერთად დგომით ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძალა და ეს არის ჩვენი ერთადერთი კოზირი, ესე რომ ვთქვა დღეს, ჩვენ ღირსეულად და ღირსებით ისე რომ არ დავარღვიოთ კანონი და მხოლოდ კანონის პარაგრაფში უნდა მოახერხოთ და მივიყვანოთ ესენი არჩევნები და იქ დავამარცხოთ. და ეხლა უნდა გაუძალიანდეთ. აი დღეს ხდება გაყალბებები, აი რაც ჩამოთვალა ბატონმა დავითმა. აი ეს არის გაყალბებების მაგალითი და ის ილუზია და ეიფორია ამათ რაც აქვთ რომ ეს კაროსელები და ეს გაწმენებთ რომ ჩვენ ძალიან ბევრი მექანიზმი დებთ ამაში და ძალიან დიდ ხარჯებს ვეწევით რომ ამას ვერ მოახერხებენ. დიდი ბატონო, კიდევ ერთი მაყურებელი შემომავალენეთ. გისმენთ ახ ეთერში. მოგესალმებთ გენცვალეთ. გამარჯობათ. ბატონ ბიძინას დამეკნება რამოდენიმე შეკითხვა და მოკლედ პირველი ბატონ ბიძინა, თქვენ თუ აცნობიერებთ იმ ფაქტს რომ გონი 16 ოქტომბერი იყო თუ როდის იყო მოქალაქეობა რო ჩამოგართვეს? ხო დაახლოებით სადაც მანდიყო. ხო, გაწელილია ვადე ისეთი რომ როგორც ნუ მე ინფორმაცია მაქვს რომ ოქტომბრის ბოლოსთვის იგეგმება არჩევნები, რომ უფლება ქონდეთ იმისა რომ თქვენ დეპორტი გაიკეთონ. ეს ერთი. და ეს ხელისუფლება რომ ამაზე დასრულია, ჩემგან თქვენ არ გასარგებლობთ რა თქმა უნდა. მეორე შეკითხვა ესეთი მაქვს, ესე იგი თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, რომ თბილისში თავმოყრილი არის massa სოფლებიდან, რაიონებიდან ჩამოსული, რომლებიც ესე იგი ლუკმაპური საშუალებლად არიან აქ ჩამოსულები და ბევრი ვერ შეძლებს რომ უკან დაბრუნდეს, რომ ხმამ მისეს სასრულო კანდიდატს. აი ეს მეორე შეკითხვა, აი ამაზე თუ მუშაობთ. ჩამოსულები თქვენ გაფრთხილებაში ვინც მუშაობს თბილისში, რომ რაიონში? ხო, რა თქმა უნდა, აი ვინც აი ლუკმაპური საშუალებლად თბილისში ეხლა რა რო. მესმის, კარგად მესმის. კარგით, ისა რა ქვია. მესამე ესეთ შეკითხვა მექნებათ. თუ ნუ მერთმა ინებოს მოხვედით ხელისუფლებაში, მე მგონი რომ დემოკრატიის ბურჯს დავით აკოფარდიას რაღაც ან სიგელი ან მედალი რომელსაც ძალიან დიდი სულელი მეუძღვის დემოკრატიის განვითარებაში და რა ვიცი, ნუ პირველად კავკასიამ დაიწყო და მე აყვნე ხუები თორე კავკასი არ ვარყოფილიყო, მე მგონი არც ხუები იქნებოდნენ. აბსოლუტურად გეთანხმებით რომ ბატონ დავითი აი ოღონდ შეიცვალოს ეს ბატონ დავითი ბრძოლობს რამდენიმე წელიწადია და მასკასულად ბრძოლობს და ჩემმა ხელისუფლება თუ შეიძლება მე თვითონ წავალ ტაილანდში. მე მგონი ეგ არის მედალი რომ მოსახლეობა ესე შეგაქფთ ესე უყარხარ. ეს კი რაღაცა 18 წელი არ დაგვისვენია. ერთი კვირა გამიშვით მერე და მე სხვაჭეს ყვირდები თქვენ აი ქალბატონმა ბზანა საუბრის დასაწყისში რომ მერეო კორუფცია არ იქნებაო და ისაო. мотивация არის ეს ის ხანაერი დღეს მაგაში გაცმულებთ აი კორუფციაზე არც იფიქროთ აი ყველაზე სააკაშვილის ყველა მინისტრი მოვიძიე და მოვთხარე და ახლა ბატონ ბიძინა დაუდო და დავის მინისტრს დამერწმუნეთ არაფერ ესეთი არ იქნება და საქართველო პატარა ქვეყანაა და ამიცით ყველაზე ყველა ერთ კაცია სწორება ძირითადად ახლა როგორ წარმოგიდგენიათ რომ ექსტამები აიღო და ან ის როგორ წარმოგიდგენიათ რომ ვინმე სვაპატიო ქთამი სახება ამორიცხულია მეც არა მე შევესწები რომ ამ ბატონის კითხვებს ობას ხო აი ბატონო ხო პირველი რაც თქვენ ბზანეთ რომ შესაძლებელია და ესენი დეპორტაციაზე ფიქრობენ. რა თქმა უნდა, ესენი ფიქრობენ ყველაფერზე რამდენადაც კიდევ გამიმეორებ, რომ მათ არ აქვს ზორი სულები და ყველა დამახინჯებული სულები მათ ალბათ აღრიცხული აქვს და ყველაფერი აქვს ანგარიში ჩაგდებული, მაგრამ ნუ ახლა ჩემთვის ეს წარმოუდგენელია პრინციპში. წარმოუდგენელია ამათ უფრო თვითონღრიან ჯორებს ამით ისე ამომჩეველს აშინებენ ნუგეშინიათ ამათ ესენი მინის ფეხებზე დგანან და ნელ-ნელა დაემსხვრევათ ეს ყველაფერი. არაფერი რეალურად არაა და ლუგაშინებენ ამ ჯორებით. ამ ჯორების ინსტიტუტი მუშაობს უზარმაზარი, უზარმაზარი რაოდენობის ხალხია დასაქმებული და ეს აქვთ ყველაზე კარგად აწყობილი ამ სეთურის სამსახური ხშირად ვახსენებ. მაგას ხრიან და ისე მოსახლეობას ეხლა ჩემ დაცვიდან მეუბნებოდნენ აი გუშინ-გუშინწინ რომ აი სააკაშვილის დაცვიდან რადიან რომ შეთანხმდნენ უკვე სააკაშვილთან უნდა ღრიან და თვითონ კონკრეტულად პიროვნებები დაასახელეს დაცვის უფროსის თქვეს რომ 70-30-ზე შეთანხმდნენ უნდა. როგორ რომელ მხარეს 70 მეთქი? 70 აქეთაც რომ უცენ მაინც არ დაველაპარაკები და არ შეთანხმდები მეთქი და როგორ შეიძლება თვითონ ავცელებენ ესეთ ჯორებს დეპორტაციას ჩემი აზრით რომ აბსოლუტურად გადაჭარბებულია მაგათ არ აქვთ მაგის რესურსები სააკაშვილი გამზადებულია გახდეს დიქტატორი და ამის დიდი სურვილი აქვს და თქვენ აქედან ანალიზს აკეთებთ გარდა იმ ჯორებისა მე ეს კარგად მესმის აქვს ამკაც ამის განწყობა და ამის დიდი სურვილი მაგრამ არ აქვს ამის რესურსები და ეს არის შეუძლებელი და ნუგეშინია წნარად ეყავით ყველაფერი რაც მათ შეუძლიათ ყველაფერი დაბალანსებადია და ვერ შეგვაჩერებენ ჩვენ ვეღარ შეგვაჩერებენ ეს პროცესი გარდაუვალია შეუქცევადია და ყველაფერი იქნება კარგად დავდგეთ არ შეგვეშინდეს იქ სადაც თქვათ გამოსვლაზეა საუბარი და დემონსტრაციაზე და კანონის პარაგრაფში მაქვედელობაში ყველაფერი კარგად იქნება ჩვენი ერთობა ჩვენი ძალა არის ერთობაში ერთად დავდგეთ რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას რომ რაიონიდან ჩამოსულებს სხვათაშორის მე ამაზე დამატებით ვიფიქრებ და გუნდშიც განვიხილავ ამას რამდენადაც არ დაგიმალავთ და არ გვიფიქრია ალბათ ეს პრობლემა არსებობს ძალიან ბევრი რაიონიდან ჩამოსული ინდივიდუალური რომ შეიძლება სპეციალურად ვერც შევიდეთ არჩევნებისთვის და
რა შესაძლებლობები იქნება ჩვენ ამას გავთვლით და მაქსიმალურად შევეცდეთ. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო ძინა, მოდით ერთ შეკითხვა კიდევ და ამას მევინე და სადღაც 7-8 წუთს დაგითხობთ კიდევ ეთერს თუგნებავთ, არ ვიცი, ეს ივლისის სამოქმედო გეგმებზეც თქვენი აზრი დაგვიფიქსირეთ. ეთერში ხართ, ხალხო გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. გამარჯობა, ბატონო ძინა. გამარჯობა, მოგესალმები, დიდი სიყვარული, დიდი სიხარული. მოგესალმები, დათო. ვაჟკაცო ადამიანო, თავგანწირულო კაცო და გემრიელო ადამიანო. დაგლოცოთ, მე მინდა მეთვა დაგლოცოთ ბატონო ბიძინა და იმ გზაზე, რა გზაზეც თქვენ გეხართ, წელი ჩვენი ერი და მართლა ეს უნიჭი ერესი ხალხი, აი მიგეხედოთ ამ ხალხისთვის და ბოლომდე ხალხი ბოლომდე გვერდზე დადგება, როცა აი თავგანწირულები ვიქნებით ყველანი რა, ამ უკეთესო გაგებით. სიმართლით, ადამიანობით და აი ღვთის წყალობით რა ამას აი ესეთ ხალხს ვინ მოერა აი ესეთი განწყობით უნდა ვიყოთ და ვერავინაც ვერ მოგვერავე ანაირი ძალა ბატონო ბიძინა დიახ აი ახლა ერთი თხოვნა მაქვს ამაკ თქვენთან ჩვენ ვართ აი თბილისელები ზოგი სოლოლაგიდან ზოგი თათმინდიდან ზოგი ჩუღურეთიდან უბრალოდ ორ წელს იცი ზვარომობ და თქვენ შეიძლება გახსოვთ ეგ ამბავი 11 წელია ბატონო ბიძინა 11 წელი წარმოიდგინე 11 დღე ვერ გაძლებს იქ ადამიანი ეს არის პოლიტკოსკაიას ქუჩა თუ შეიძლება ჩაიწერ ეს და ერთხელ ამოდი, აი 15 წუთით ამოდი და პოლიტკოსკაიას ქუჩა ნომერი 18. 18 ნომერი პოლიტკოსკაიას. რა ადგილასა, რომელ უბანშია? იმაზეა, რა ქვია, საბუთალოზია რა და ამოდით ერთხელ მოვხედეთ ამ მიწისძვრის დაზარალებულებს რა, ძალიან თქოს. აი რაღაცას კი არ ვაზვიადებ და რაღაცას უსაშველოს კი არ ვიძახი. აი როგორი თხოვნა არის ეს ხალხი, 60 ოჯახი ცხოვრობთ ესეთი 60 ოჯახი. ჩვენ მეთვა დალოცოს ყველა კაი ადამიანი ხელისუფლება იქნება თუ ოპოზიცია იქნება ჩვენ ხელისუფლებასაც მივმართეთ ეკონომიკის სამინისტროსთან არანაირი რეაგირება არ მოყვა ამასთან ნუ რაღაცა საგიჟეც რო დაემსგავს და უკაცრავად ბოდიშ მოუქცეს საზოგადოებას ამ სიტყვისთვის და 11 წელი კი არა 11 საათი დარჩეს იქ დამთარში ადამიანი დამთარში იქა და ნებისმიერ თანამდებობისთვის გაუცვლი ჩემ იმ ბოსელს უკაცრავად ამ სიტყვაზე 30 კვადრატულში ხალხი ცხოვრობს ხალხო აღარ არსებობს უფალი აღარ არსებობს ადამიანობა რომელი ერთი მოიწმეს მითხარი აი საკუთარ ქალაქში ხალხი არის ტოლვილა არქის ბატონო არაფერი არ არის და თუ ეს საგიჟეთი არ არის თელმა თბილისს მაიცის იქ დაახალობა ჩავიწერეთ გპირდებით ბატონო ჩემო მინდა მაიცი შევეპასუხოთ ხო კი ბატონო უბრალოდ მომიტარო მოვიდა პრობლემა თქვენი ჩემო ბატონო და ისე როგორ ძალიან ბევრი თბილისელის რომლებიც ძალიან გაჭირებულ დღეში ცხოვრობენ და მე სოლოლაკში როდესაც ავდივარ ხიზბოძებია ზოგიაც შეყუდებული რომ არ წაიქცე სახლე ამავდროულად სხვათაშორის რამდენჯერმე გავაკეთე მე განცხადება თუ მიაქციეთ ყურადღება თავისუფლების მოედნიდან კონმორნეობის მოედანზე რომ ჩადიხარ იქ რამდენიმე სახს არემონტებდნენ და სხვათაშორის დაიწყეს დანგრევა ის არმატურა გააგრეს კედლებზე იქ ხის კოჭები იყო დამპალი რომელიც მეფობდა და აღრეცილი სახლი იყო თლიანად იმის გარემონტებას აპირებდნენ ნაწილი მოასწრეს სანამ დავიწყე ეხლა ჩამოხსნეს ის არმატურები ერთი თვით მუშაობდნენ ეს ერთი თვით მუშაობა საწავედა ბატონო დავით ხო გადაიყარა ეს ფული ამ სახლების გაგებაზე ფულის ადმინისტრაციის ხელწყალში იყრება მე ახალ შენობასაც გადავწდები ეხლა რა თქმა უნდა იქ ხელისუფლების იდეოლოგები და დემაგოგები წამოვლენ და თავს ამესხმიან მაგრამ მაინც გამეორებ თუ გნებავთ სანაპიროზე შენდება იუსტიციის სახლი ახალი შენობა გაუგებარი პროექტი პრინციპში ამ კაცის გემოვნებაა ეს ყველაფერი ცუდი რა ამაში ძალიან კარგია ახალი იუსტიციის სახლი და საერთოდ იუსტიციის სახლები რეგიონში შენდება და ამის დანიშნულება მე კარგად მესმის და კარგია მაგრამ თბილისში ცენტრალური იუსტიციის სახლი რომ მთელი თბილისი მოვიდეს და მათ მომსახურო ჯერეთი გაურკვეველი და გაუგებარია დღეს როგორღაც ახერხებს ხალხი და ხებულობენ ამ ცნობებსაც და პასპორტებსაც როგორღაც ამას ახერხებს კარგი ახალი იუსტიციის სახლი მე ერთმა მოგწეს მაგრამ ამას აკეთებს ეს ამის გარეშე დღეს მოსახლეობა ამას ვერ გზნობს და ვერ განიცდის მაგრამ თქვენ რაც დღეშიც ხართ და რამდენია კიდევ თქვენნაირი და თქვენი მსგავსნი რა ხდება ძველ თბილისში რა დღეშია მოსახლეობა აი ეს კაცი აკეთებს თავისი ხასიათით რაც უნდა და ფულს ხრის ტალახში ძალიან ხშირად ეს რემონტები რაც ხდება რაც მოხდა აღმაშენებლის ქუჩაზე რაც ხდება ახლა ძველ თბილისში რასაც თილობენ თვალისახვევას თილობენ და ეს ფული არის წყალში ჩაყრილი ფული ის სახლი პრაქტიკულად ერთ წელიწადში თავიდან გასარემონტებელი და მოუხმარებელია აი ეს ფული რო სწორედ მიმართონ ა რასაც ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ ის ასაშენებელიც კიდევ მიმეორებ იუსტიციის სახლით თანაც ისეთ ადგილზე გააკეთეს იმ კორტების ადგილზე იქ სანაპიროზე არ შეიძლებოდა აი ყველაფერი იქაც დაარგვეს რაც შეიძლება რაც შეიძლება ყველაფერი დაარგვეს იმიტომ ამ კაცს უნდა და ეთქობა რომ ზემოდან ეყურებინ ამისთვის ახალი სახლი ეს პროექტის გაუგებარია რამდენად თბილისში ჯდება არ ჯდება თქვა ხონი შეეგრა თავისთვის ეს ყველაფერი ხდება ამისთვის
აი საკმარისი იყო, გინდაც პრეზიდენტის სასახლე, გინდაც ეს იუსტიციის სახლი, კარგია კიდევ ვიმეორებ, მაგრამ როდესაც ესეთი გაჭირებული ხალხი ხავს კეთილინება და ჯერ ხალხს დაეხმარა და მათ გაუკეთე აუცილებელი და იმის შემდგომ დაასაქმე ხალხი, ხალხმა უნდა იმუშაოს და აქედან შეიქმნება ჭარბი პროდუქტი და ბიუჯეტიც გაიზრდება, პენსიებიც გაიზრდება, ყველაფერი დასაქმებიდან მოდის. საქართველოს 70 მოსახლეობის 70% რეალურად არის დღეს დაუსაქმებელი და გლეხურ მეურნეობას, რასაც ეს დასაქმებულებში წერენ, გლეხ საკუთარი თავის ჩენა აღარ შეუძლია ისე გაწყვეტეს სელში. ხალხი უნდა დასაქმდეს, ეკონომიკა უნდა ამუშავდეს, ფული გაჩნდება, ბიუჯეტი გაიზრდება, ყველაფრის საშუალება იქნება. ამათ ეკონომიკა დააქციეს. იმ დარჩენილი ფულით გაჭირულებს კი არ უყურებენ. აშენებენ რაც უნდა ამერტკაც. დააკეთებენ მას, ღებავენ. საღებავით როგორ შეიძლება ფუნდამენტიდან უნდა დაიწყო ყველაფერი. ყველაფერი ზემოდან იწყებს. აი ეს არის ფელფთელი პრობლემა ამაშია. პუშკინის ქუჩა თუ კი რეალურად შეიძლება ცოტა თქვენი დამსახურებაც. ფოთაშორის დაიწყეს იმ სახლის დაშლა. იმდენი ვისაუბრე მე რამდენიმე განვაცხადე. დაიწყეს, მაგრამ ეხლა იმის ანგარიშებიც წარმოადგენენ, რაც გააკეთეს სამუშაოები, არმატურები რომ გააკრეს, თელი თუ იქ ფიქავდნენ. ვარ გავდნენ ეს გააკეთეს, ის საწავიდეს ფული. ხო გადაიხარეს ფული, წყალში გადაღრილია. გვერდით სახლის იქ მინებს ჩაუსვეს იქ რაღაც გასამაგრებელი. აი ესია გადაღირებული სახლი, მაინც გაკეთება უნდა. აი ეს ხდება, ჩემო ბატონო, აი ესეთი ხელისუფალი ხარ ჩვენ დღეს, აი ესეთი კაცია და თქვენი უბედურებაც ესაა და ჩვენი უბედურებაც ესაა, ჩვენი ქვეყნის უბედურებაც აქა. ამიტომ გავძლოთ, აი თქვენ პირველ ნაწილში რაც თქვით, აი ქუნდა გამოხვეთ, გავუძლეთ სოდაც, დავდგეთ, მათ უარი უთხრათ და მე თქვენ გვირდებით, რომ ჩვენ ღირსეულ ხელისუფლებას მოვიყვანთ და ღირსეულ პირობებს შეუქმნით საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს, თვითონ მოქალაქეს. იმას, რასაც მე იმსახურებენ კიდეც რეალურად ჩვენი მოქალაქეები. მე მინდა შევახსენო ბატონ დავით, რომ ცხეთაში გელოდებით აუცილებლად. ცხეთაში გელოდებით, ცხეთავთიანეთის მიმართავთ ძირითადად 1 ივლისს მოდით ძალა ერთობაშია, კიდევ გახსენებთ, ეს არის ჩვენი ძირითადი ძალა და ეს არის ის რაც ხასიათს უფუჭებს ჩვენს ხელისუფლებას. აუცილებლად მოდით თბილისში მცხოვრები ცხეთავთიანეთის ხალხსაც გეპატიჟებით და აუცილებლად მოდით და დავდგეთ ერთად და კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ჩვენი დიდი მუხტი და ჩვენი ჩემი მეორე იქაური არის და ყველა ნაცავი ანგარიშს მაბარებს მე მოვდივართ ძალიან ხო რომ ეს არის ჩემი თხოვნები მუდამ მიმეორებდი როდესაც თქვენთან ვიყავი მაშინას თბილისელებს მიმართავდი ეხლაც ვიმეორებ რომ საჭიროა ეს არის ჩვენი ძირითადი ჩვენ ღირსებით უნდა გავუშვათ ესენი ერთად დგომით ერთი ძალა ეს არის ჩვენი ძირითადი დღეს იარაღი ერთად დგომა ისინი პირიქით აპირებენ დაშალონ და რაც გააკეთეს თქვა მერიჩი და რასაც თილობენ ეხლაც რაც ერილები მოგივიდა თქვენ და შემდეგ დიდი მადლობა ბიზინა ბატონო როგორ ვთქვით არის მართლა מחარებს რომ აი ესეთი დიდი განწყობა არის კარგი ის არის ისეთი რაღაც ენერგეტიკა მოდის და წარმატებებს გისურვებთ გულწრფელად მომთავრებთ უკვე ბატონ დავით გავით ერთ საათ ბატონ ბიზინა ძალიან სწრაფად გავიდა კი ბატონო თუ გლებავთ აი 60-ს კიდევ დაუთფობ ჩვენს მაყურებლებს კი ბატონო დიდი მადლობა თუ მოახერხეთ არა შემოვიდა კი ბატონო თავარ და ძალიან დიდი მაყურებლებს უთხოვთ ეთერს გისმენთ კონკრეტულ ის შეკითხვებით გთხოვთ. დიახ. გისმენთ. ალო, ეკისი ვარ. კი ბატონო. გამარჯობა. ბატონო ბიძინა, როგორ გუყვახავთ, ვერ ვამბობ და მიხვდებით, ხო? ისიც რა არის ბატონო ბიძინა, ვერთელი პასუხისგებლობით გეუბნებით, რომ მისა სააკაშვილი არის შეურაცხადი. გასაგებია კაროთ. დიდი ბატონო. მოდის კიდევ 2 წუთი დაგვრჩა და მაშინ 2 წუთსაც დაუთფოთ მაყურებელს. ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გისმენთ. ბატონო ბიძინა, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ დავსაუბროთ, რომ აღარ არის აი ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში სამომავლოდ რა გაქვს დაგეგმილი? ან თუნდაც არჩევნებამდე თუ აპირებთ თქვა სახალხო დიპლომატიის ხაზით აფხაზებთან და ოსებთან შეხვედრას, ისინიც ხო ჩვენი მოქალაქეები არიან. მადლობთ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი კითხვა იყო. რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ძმები და ჩვენი დები არიან. ჩვენი სისხლი და ხორცი, ესე შეგვიძლია ვთქვათ. სახალხო დიპლომატია, რაც გზავნილები ვთქვათ, განცხადებების დონეზე კეთდება, ჩვენ ვერ ვახერხებთ მაგის გააქტიურებას, მაგრამ აი სამეგრელოდან ვინც ახავს თქვა თიქ მეზობელი რეგიონები თვითონ გორიდან ხავს ჩვენ თანამებრძოლები ჩვენი და თანაგუნდელები აი ამ დონეზე მხოლოდ და რაღაც სპეციალური პროექტი კონდეს ახლა ვერ მოგახსენებთ ესეთი არა მაგრამ მომავლისთვის რა თქმა უნდა ყველაზე მძიმე საკითხი ჩვენი არის ეს ჩვენი გუნდის ყველაზე მძიმე პრობლემაც არის დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება ეს არ იქნება მარტივი და არ იქნება იოლი მაგრამ აბსოლუტურად შესაძლებელია და ამის იმედი არის ძალიან დიდი რომ ჩვენ აუცილებლად მოახერხებთ. ძირითადი გასახები დაბრუნება ჩვენი ტერიტორიების დაკარგვისა და ჩვენი აფხაზი ძმებისა და ოსი ძმების დაბრუნების არის ისევ ჩვენთან შიგნით საქართველოში. ჩვენ უნდა მოახერხოთ და ძალიან სწრაფად ავაგოთ დემოკრატიულ ინსტიტუტებზე ძალიან საინტერესო სახელმწიფო.
რომ აქ იყოს საინტერესო ცხოვრება, ოდესღაც როგორც იყო თუ გახსოვთ საბჭოთა კავშირის დროს, ყველა მოისწრაფოდა საქართველოში. აი მსგავსი უნდა შევქმნათ ჩვენ. უნდა შევქმნათ რეგიონში ძალიან საინტერესო სახელმწიფო და როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს თქვენთვის, ტერიტორიების აღდგენის ძირითადი გასაღები აქა, აი აგდებს რომ ჩვენ უნდა ავაშენოთ ჭეშმარიტად დემოკრატიული სახელმწიფო, ჭეშმარიტად ძლიერი ეკონომიკა უნდა ავაგოთ ჩვენ, ყველა მოსკალაკე უნდა დავასაქმოთ და შევქმნათ შესატყვისი და ღირსეული პირობები, აი მაშინ რეალურად წამოვლენ ჩვენსკენ ჩვენი ოსიც და აფხაზი ძმებიც. დღეს ახლა ყველა ქართველი გარბის აქედან და როგორ გინდა ახლა რომ დაარწმუნდო, გინდაც ოსი და გინდაც აფხაზი რომ ჩვენთან უნდა შემოვიდნენ, როდესაც ქართველებს აღარ დაგვედგომება აქ. ეს და რა თქმა უნდა მარტო არა ეს, ჩვენ გვექნება სწორი დიპლომატია, ჩვენ გვექნება სწორი ხედვა, ჩვენ უნდა მოახერხოთ და დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთთან. ამავდროულად ჩვენ არ შევიცვლით ჩვენ გეს, ჩვენი გზა და ჩვენი ბედი ქართველების არის ევროპა. ჩვენ ევროპისკენ სწრაფას ვერ შევაჩერებთ ვერაფრის ხარჯზე და არც არაფრის ხარჯზე და ყველა მიმართულებით თუ სწორ სახელმწიფოს გარწმუნებთ. ყველა გასაღები და ძირითადი მაინც არის ქვეყნის შიგნით, რომ ჩვენ სწორი ქვეყანა, სწორი საფუძველი, სწორი საძირკველი უნდა ჩავყაროთ. სწორი ქვეყანა უნდა ავაშენოთ, ამერიკაც მეც დაგვეხმარება, ევროპაც მეც დაგვეხმარება. ამის შემდგომ რუსეთიც მეც ანგარიშს გაგვიწევს. ოსაც მოუნდება, აფხაზაც მოუნდება და ყველაფერი ეს ამ შემთხვევაში განვითარდება. მე ვერ გეტყვით ახლა რომ რამდენად სწრაფად მოხდება და დავიბრუნებთ ტერიტორიებს, მაგრამ აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენ ამ ტერიტორიებს, რამდენადაც ჩვენ აუცილებლად სწორ სახელმწიფოს ავაშენებთ და ამას წინ არაფერი არ დაუდგება, მე ამაში გარწმუნდით. თქვენ მოგულონ დროში არ კონდეს ამაში ცეიფორია, ჩვენ არა გვაქვს, მე არაფერი საიდუმლო არ მაქვს და საერთოდ ყველაფერს საუბრობთ გარეთ რომ რაღაც სპეციალური პროექტი რომ მოვალთ და რამდენიმე დღეში ან რამდენიმე თვეში ტერიტორიულ მთლიანობას აუადგენთ, მაგრამ აუცილებლად აუადგენთ. აუცილებლად სწორი მიმართულებით წავალთ, აუცილებლად მოსახდენი მოხდება. თერიბანობა, პატრონი ზილა, მოდეთ მე და თქვენ რაღაც ფორმატი შევცვალოთ და შაბათ კვირას რომ დავთქვათ ხოლმე შეხეთ. რატომ ცარა, თუ თქვენ შეცვლით ფორმატს, კი ბატონო, ის არის გაზრახულობა არის, რომ საათნახევარი, 2 საათი მაინც. შაბათ კვირა თქვენ არც ახარდ გადაცემაში. არა გვაქვს და მე იქნებ მართლა შეცვალოთ და მე ვერ ვახერხებ. კი ბატონო, აი დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ მართლა ბევრს უნდა თქვენთან საუბარი და ხაზე ამ ფორმატს შევცვალოთ. მე ხა ისე ჩქარობ, რომ მეც მინდა რომ ხაჩერ ძალიან სწორი ისაა. ერთადერთი გზაა, ხოთა შორის სხვა გზაა. ვერც ნახეთ, ვერც ნახეთ. ხაჩერის, აი თქვენ აგერ ოფიციალურად გპირდებით, რომ აი თქვენ თუ ამ რეჟიმში იმუშავებთ, აი კვირა დღეს მაგალითად ღამის 9-დან 12-მდე თუ გაძლებთ, ან როგორც ამ ადრევიცი მე განსხვავდება. ხაჩერის მე მე ადრევიცი 5 საათზე ფეხსევარ, 5 ნახევარზე ფეხსევდები მე და გავიგე რომ ყველაზე ადრე 10 საათზე მე 10 საათზე მე უკვე უბრალოდ, ამიტომ ამით მაქვს ენერგია, დილით მე ხა თორემ აქ შევთანხდეთ კვირა დღე და ვთქვათ რომელი დღე, ესე იგი ივლისიდან თუ ამ ფორმატ შევო და ეს მე თავაზ კარგი დროა, ძალიან ეს კარგი დროა. კი ბატონო, ამ დრო კი ბატონო, აი 7-დან მოდით, აი 10-მდე ან 9-მდე კონდეს დრო და იგივე თავაზობ სხვა ჩვენს მიხეილ სააკაშვილს. გამოიყენოთ ჩვენი ეთერი. აი რეალურად მიხეილ სააკაშვილი ბატონ დავით, ხალხს აღარ ესაუბრება უკვე რამდენი ხანია და რამდენი ხანია ჟურნალისტისთვის კითხვა არ დაუსვას ბატონო. გეთახმები. აი სწორედ აი ვიწევ ახლა მასაც რომ არ დამაბრალოთ ვიკერძოება თქვენ გიწმოთ ეთერს და ასე უთმობ მიხეილ სააკაშვილს. დროს გაგინაწილებთ, კი ბატონო, მობზანდეს და რეალურად რეალურ ზარებს პასუხი გასცე. ძალიან კარგი იქნება სხვა ჩვენს. მე არ ვიცი, ნაცმოძრაობის პირველი სიით ვის იქნება, მასაც დაუთმობ ეთერს. თუ არის ვისავლოთ ხალხთან გულწრფელი საუბარი და ეს რეალურ დროში აუცნობ ადამიანებს გავცეთ ადეკვატური პასუხი. გმადლობთ, დიდი მადლობა, ბიზნესმენებს გესურვებთ. რაღაცნაირად 1 ივლისი ეს არის დიდი დღე, ივლისი ყველაზე ბედნიერი დღე არის. ხო მოხალ ბატონ დავით, თქვენ მეუღლე ჩვენ თიულია, თქვენ გაქვთ უფლება. ჩემი ბიჭით მოვდივარ, ჩემი პატარა ბიჭით მოვდივარ და მე ყველას მოგიწოდებთ ხალხო. ეხლა ეს ნიშნეა ეს ლექსი. არა, მე არ მინდა მოწოდება გავაკეთო, თუმცა საინტერესოა რომ მე არ თქვა რომ თბილისელები ჩამოვიდნენ და ხოლო თბილისელები. ნიშნეა ეს ისაც, ხეთა სხვა მომზანდებით კონსტანტინე ბატონო. ძალიან დიდი საქმე კეთდება. 1 ივლისს იქ ცხეთაში ყველას გელოდებით. დიდი მადლობა. მე მოვდივარ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა პირიქით. დაგველოდეთ ხალხო საინფორმაციო შემდგომ. სხვა ჩვენს მე აი მთელი დღეა უკავშირდებით დათუბაღრაზეს გუში. მის დაბადების დღე იყო, ვერაფრით ვერ დავუკავშირე. მე ვიყავი დაბადების დღეზე გუში. ცხეთაშიც და ნახვთ გარეთ ჩვენი მეგობარი Real TV. აუ რაღაც შეგითხოს მისვამენ და მე გოხვალ ბატონო ბიზნესი. კი აბა როგორ არ მოვალ მეთქე, აუკვირდეთ და აბა დათოს დაბადების დღე ჩემი მეგობარი, ჩემი საყვარელი მეგობარი მიულოცეთ 50 წლის დავი. შემდგომ შეგითხოს მისვამენ და ისევ დათოს უხსენებ ხოლმე, აი ესე დავამთავრე და ეს რეალტი მე მგონი თქვენი ის გახდება მალე რა. ალბათ უკვეა გადმოვა თქვენს ტელევიზიაში. ბათაულოსავ დათოს უბრალოდ ვერ დაუკავშირე და მე და მინდა რომ თუნდაც 15-20 წუთი ჩვენი ეთერი სტუმარი გახდეს და გია მაისაშვილი გვეყოლება ოფიციალური სტუმარი ჩვენ. დაგველოდეთ ხალხო, დაგველოდეთ.
პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას მცხეთა მთიანეთში განაგრძობს.